მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დაიწყო ახალი კვირა, ორშაბათი დღე არის. ამბობენ, როგორც იწყება, როგორც იქნება პირველი დღე, ისე იქნება დანარჩენი კვირის დღეებიც. კვირის დანარჩენი დღეებიც. აბა ვნახოთ, დღევანდელი დღე როგორი იქნება, როგორ დაიწყება ეს კვირა, როგორი პოზიტივით. ყურადღება გავამახვილოთ პოზიტივით, ჩვენ ნეგატივი არ გვჭირდება. როგორი პოზიტივით დაიწყება ეს კვირა, ორშაბათი დღე? აბა ვნახოთ. თქვენს წინაშეა ლენორმანი და ვკითხოთ, მოდით, სხვადასხვა სფეროებში რა პასუხი ექნება ლენორმანს თქვენთვის. აი მაგალითად პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას მთელი კვირის განმავლობაში და კონკრეტულად დღეს როგორ ხედავს? კონკრეტულად დღეს როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? აბა ვნახოთ. ღმერთმა ინებოს, რომ კარგი ინფორმაცია იყოს, ხო ესეა? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. ორშაბათი დღე თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. დღეს ნახეთ, ესე ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას. რვიანის კვერთხები. იყო ბედნიერება, იყო კარგი ურთიერთობა, იყო კარგი გაგება, მაგრამ რაღაც გაჩერდა ეს ურთიერთობა, როგორ იცით, რაღაც ერთ წერტილზე. განვითარება აღარა აქვს. ეს განვითარება ვინ უნდა მისცეს? თქვენ თუ არა, ხო? ანუ განვითარება ბედნიერებისკენ, უფრო მეტი პოზიტივისკენ. ურთიერთობა, რომელიც რაღაცა დონეზე გაიღინა. შეიძლება ეხლა ამ ეტაპზე კონფლიქტიც კი ქონდეთ და ცოტა დაშორებულებიც იყოთ ერთმანეთისგან და რაღაც ბარიერი წარმოიქმნა თქვენ შორის. ეს იმის ნიშანია, რომ თქვენ ვერ შეძელით, ვერც იმან და ვერც თქვენ აი ამ ბედნიერების შენარჩუნება გაიგეთ, ჩემო კარგებო. ამ ბედნიერებას ვერ გაუფრთხილდით, ამ სიყვარულს ვერ გაუფრთხილდით. აბა ვნახოთ შემდეგ რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. აქ ამოდის, ესე იგი, აქ ეს არკანია 3, 2 პლუს 1 ხომ არის 3. 3 არის განვითარებადი. განვითარებადი კარტი. ნახოთ, აბა, შეიძლება ეს დროებითი კონფლიქტი და დროებითი დაშორება სულაც არ იყოს მუდმივი დაშორება, სამუდამო დაშორება, უბრალოდ ეს იყოს უფრო კარგად ერთმანეთის გაცნობის რაღაც შანსი. მოდით აი ასე მივიღოთ, ხო? ერთმანეთის გაცნობის რაღაც ესეთი შანსი. იცით რა არის, ადამიანები მაშინ ვაფასებთ ერთმანეთს, როცა ვკარგავთ. თქვენ ალბათ ეხლა ამ მომენტში დააფასებთ მას, ხო? და ისიც ალბათ, ისიც თუ თქვენთვის ძვირფასია ის პიროვნება, მაშინ თქვენ დაგენანებათ ის პიროვნების გაშვება თქვენი ცხოვრებიდან, ხო? ასევე ისიც თუ მისთვის ძვირფასი ხართ, ის დაბრუნდება აუცილებლად. ნახოთ. და განვითარება ექნება. დღეს ასე ჩანს. კონფლიქტური, რაღაცა ბარიერი წარმოიქმნა თქვენ შორის და ვერ გაუფრთხილდით ამ ბედნიერებას, მხოლოდ ამისი თქმა მინდა. შემდეგ ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. შევხედოთ, აბა. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეს პიროვნება თქვენს მიმართ არის გრძნობებით, ენატრებით. მოსწონხართ, უყვარხართ, მაგრამ ამ ეტაპზე ცოტა ნაწყენია. თქვენ მის თვალში დღეს ჩანხართ როგორც ცივი გოგო, ცივი ქალბატონი, დაუნდობელი ქალბატონი და გულნატკენია. ფიქრობს, მე ესე მიყვარს და რატომ ვერ დაინახა მან ეს ჩემი გრძნობა? აი ამ ფიქრებშია. ვნახოთ თქვენი გრძნობა მის მიმართ. ვნახოთ, აბა, თქვენი გრძნობა მის მიმართ, რას განიცდით, რას ფიქრობთ. თქვენი გრძნობა დავოცვილოთ თქვენს გენატრებად. თქვენს გენატრებად არაუშავს. არაუშავს, მოგენატროთ კარგად ერთმანეთი. ეს იქნება ერთგვარი გადატვირთვა. აი როგორც კომპიუტერი რო დაეკიდება ხოლმე, ხო, და რაღაც ვეღარ მუშაობს რაღაცა პროგრამა, ხო? და იძულებულები ვართ, რომ რაღაცა ესეთი ფუნქცია ჩავრთოთ, ამას ქვია დარესტარტება.
აი ასეთი დარესტარტება, ანუ ქართულად გადატვირთვა სჭირდებოდა თქვენს ურთიერთობას და მოხდა კიდევაც ეს გადატვირთვა. თქვენს გაქვთ გრძნობები და მონატრება მის მიმართ, მასაც აქვს გრძნობები და მონატრება თქვენს მიმართ. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ის გაბრაზებულია თქვენზე, ის ნაწყენია თქვენზე, იმიტომ რომ თქვენ მის თვალში ხართ როგორც ცივი, მიუკარებელი, ნუ რაღაც აი ასეთი ქალბატონი, ხო? ამიტომ ეს გამოასწორეთ, ეს თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნებასთან და ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯის გადადგმა. როგორც წესი, აი ასეთ დროს არც ერთ მხარეს არ უნდა ხოლმე პირველად ნაბიჯის გადადგმა. აი არც ერთ მხარეს ეს რანაირად ხდება, მე ვერ გავიგე, როცა ადამიანებს უყვართ ერთმანეთი, რატო უჭირთ ნაბიჯის გადადგმა? რატომ? რატომ ფიქრობენ პირველ რიგში თავიანთ პატივმოყვარეობაზე? არა მე რატო უნდა გადავდგა ნაბიჯი? დაე იმან გადმოდგას ნაბიჯი, არა მე რატო? იმან. ეს არის უკვე ჯიბრი. ეს არის უკვე ერთმანეთის ნერვებზე თამაში. და თუ გიყვართ ერთმანეთი, მაშინ არ უნდა გაამწაროთ ერთმანეთი, ხო? მის ნერვების თამაშზე არ უნდა იფიქრო და არ უნდა ითამაშო მის ნერვებზე და ემოციებზე, ჩემოკარგებო. ამას არ ქვია სიყვარული. ეს არის ეგოიზმი. ეს არის ადამიანის ნერვებზე თამაში. მეტი არაფერი. გაუფრთხილდით ერთმანეთს. გაუფრთხილდით ერთმანეთის სიყვარულს. აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. მოდით არ გაჩვენებთ ჯერ ამას, იმიტომ რომ იქნებ გამოსწორდეს ეს ინფორმაცია, ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, რომ დღეს აი ასეთნაირად ხედავთ დაშორებულებს ლენორმანი. აბა ვნახოთ ეხლა ასე ჩანს. აი ვნახოთ მაგალითად ერთ თვეში როგორ გამოიყურება თქვენი ურთიერთობა. ერთ თვეში, იმედია რომ დაალაგდება ყველაფერი. ერთ თვეში. იცით რა არის აქ ჩანს თითქოს მისგან, მოკლედ ეს პიროვნება არის რაღაცა ნამეტანი, აჭრილი და ნაწყენი. გააცნობიერეთ, გადააფასეთ ახლა თქვენი, გადახედეთ თქვენ სიტყვებს, თქვენს დამოქმედარს, თქვენს ურთიერთობას, ასე როგორ უნდა ადგინოთ ადამიანს გული, ხო? შეიძლება თქვენ ხართ მართალი და ის მტყუანი, აი ნუ რაღაცა თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება ურთიერთობის თქვენ. იცით არის, ალბათ არ არის ეს პიროვნება იმდენად ძვირფასი თქვენთვის, როცა ასე იმეტებ მოსაშორებლად. ალბათ არ არის ესეთი ძვირფასი. ამაზე უნდა დაფიქრდეთ თქვენ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის, მოდით ვნახოთ. რამდენად მნიშვნელოვანია. იცით, აქ ამოდის ინფორმაცია ისეთი ქალბატონისთვის, რომლისთვისაც მაინცდამაინც მნიშვნელოვანი არ არის ეს პიროვნება. შეიძლება ითქვას დაღლილიც არის ამ პიროვნებისგან. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოდის. ქალბატონი, რომელიც დაღლილია ამ პიროვნებისგან, ამ პიროვნების მძიმე ხასიათებისგან, იცით? თუ დაბრუნდება, კარგი, თუ არ დაბრუნდება, ესეც არაუშავს. რაღაც აი ესეთი პოზიცია უჭირავს ამ ქალბატონს. ეხლა ამ ეტაპზე ასეთი განწყობა აქვს. მოდით შევეკითხოთ ოშო ზენდაროს, რა ხდება თქვენს ჯგუფში, თქვენს გონებაში. შევხედოთ აბა რა ხდება ამ ურთიერთობაში, რა ხდება. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი ამ ურთიერთობაში, რა ხდება. მოკლედ შევეკითხები. მოკლედ შევეკითხები. მოკლედ ისიც მარტოა, თქვენც მარტო ხართ და გენატრებათ ერთმანეთი. მაგრამ ეს არის, მოდით ასე ვთქვათ, სადომაზოხისტური ურთიერთობა. ერთმანეთს ამწარებთ და რაც უფრო ამწარებთ, უფრო გინდათ ერთმანეთთან ყოფნა. აი რაღაც ესეთი ურთიერთობაა. მოდით ახლა ძალიან მოკლედ, რომ არ გავიგრძელდეს საუბარი, გადავერთოთ. პირადი ურთიერთობა ასეთი გამოჩნდა, თქვენი შერიგება ჩანს, უბრალოდ გაუფრთხილდით ერთმანეთს, ამას ვიტყოდი. ძალიან ისეთი გულში ჩახვევა იცით ორივე წყენების. ეს არ შეიძლება, თუ გიყვართ ადამიანი, იმას უკვე მარტივად პატიობთ. შემდეგ ზოგადად როგორ ხედავს კვირა დღეს, ისა მთელ კვირას როგორ ხედავს თქვენთვის, მთელ კვირას როგორ ხედავს ლენორმანი, ვნახოთ აბა. მთელ კვირას აქ არის ესეთი სიტუაცია, ცხრიანის კვერთხები. რაღაცის წინაშე დგახართ შიშით. და იცით რა არის, გინდათ რომ რაღაც ვიღაცამ რჩევა გითხრათ, რაღაცა გითხრათ, როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში, თითქოს ვერ გაგიბედიათ რაღაცა საქმე, რაღაცა საქმეში ფეხის შედგმა, აი რაღაც ესეთი სიტუაცია. აქ არის ხუთიანი, ხუთი ციფრი, 1+4 არის 5, ხო?
ხუთი ციფრი, იმდენად ბევრს ფიქრობთ, რომ ამ ფიქრთან ერთად ენერგიაც იკარგება. იმის მაგივრად, რომ იმოქმედოთ, თქვენ ფიქრობთ. მოდით იმოქმედეთ, სათურები გარისკეთ, პატარაზე მაინც გადადგით ნაბიჯი და დაინახავთ შედეგს. მოდით ნახოთ, აბა რა შედეგი შეიძლება მოგიტანოთ აი ამ თქვენმა რაღაცა ჩანაფიქრმა ამ კვირის მანძილზე, კვირის განმავლობაში. რას მოგიტანთ? ეს თქვენი ჩანაფიქრი, როგორც ხედავ, დაკავშირებულია მამაკაცთან. მამაკაცი, რომელიც შეყვარებულია თქვენზე. თქვენ ნაბიჯის გადადგმა არ გინდათ, შემოკარგოთ ასე, როგორ შეიძლება. მოკლედ, მთელი კვირის განმავლობაში, როგორც ეტყობა, თქვენი ყურადღება ეთმობა ამ პირად ურთიერთობას. აი, თქვენს პირად ურთიერთობას. Ну да, ანგრევთ იმას, რაც უნდა აშენდეს. დაფიქრდით ამაზე. აქ ამოვიდა ასეთი არკანები, ეს და ეს. იქნებ თქვენი ბედია. Ну კრავთ ხელს, დაფიქრდით. დაფიქრდით. იმიტომ რომ ყოველთვის ასეთი შანსი არ ეძლევა ადამიანს. პიროვნება, რომელიც თქვენკენ იყურება, პიროვნება, რომელიც აფასებს ამ ურთიერთობას და რომელიც ძალიან ასერიოზულებს ამ ურთიერთობას და შესაბამისად, რომ ასერიოზულებს, მისთვის მტკივნეულია თქვენგან ასეთი რაღაცა ნებისმიერი გამოხტომა და რაღაც ისეთი სიტყვა, რაც უნდა იცოდეთ იმას, რა ასყინს და რა არა. დიახაც, უნდა გაუწიოთ ანგარიში. აბა რა? როცა გვინდა ჩვენ ადამიანი, როცა გვეყვარ ჩვენ ადამიანი და როცა გვინდა რომ ის ჩვენთან იყოს, ხო? უნდა გავუწიოთ მას ანგარიში, მის ხასიათებს, სწორედაც რომ. ანუ ესე თუ დავკარგეთ საყვარელი ადამიანები, მაშინ დავრჩებით მარტო. მარტო ყოფნა არის საშინელება. დაიმახსოვრეთ შემდგა. მარტო ყოფნა ეს არის საჯელი, რომელსაც ზოგჯერ ადამიანები საკუთარ თავს გამოვტანთ ხოლმე ჩვენი წინდაუხედავობით. ასე რომ შემოკარგებო ინფორმაცია ამოვიდა ასეთი და ამაზე დასაფიქრებელი გაქვთ თქვენ. ხელს ნუკრავთ ადამიანს, რომელიც მართა თქვენკენ არის. ნუ ჩათვლით რაღაცა ისეთ მის გამოხტომას, ძალიან ცუდ ელფერს ნუ მისცემთ, დაფიქრდით ამაზე. რატომ თქვა ეს? რატომ მოიმოქმედა ეს? ნუ რა თქმა უნდა, მოქმედებაში მე არ გულისხმობ ცემას და ტყეპას. ცემა ტყეპა არ განიღილება საერთოდ. უბრალოდ უნდა შეძლონ შეყვარებულებმა, საყვარელმა ადამიანებმა დიალოგის გზით ერთმანეთთან, აი ამ ურთიერთობის გარკვევა. გესმით და დალაგება, ურთიერთობის დალაგება. აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის. თითრა არის მთელი კვირის ინფორმაცია, მოიცვა რაღაცა პირად ურთიერთობებზე საუბარი გექნებათ სულ და რაღაც აი ამ პირადი ურთიერთობის მოგვარებაზე ფიქრი გექნებათ. იმიტომ რომ დღეს ეს თქვენი პირადი ურთიერთობა ჩანს ცოტა არის კონფლიქტური და დაძაბული. ეს რა თქმა უნდა ყველას არ შეეხება. რომ დაიჭირა ვიღაც კონკრეტული ადამიანის თუ ადამიანების ცხოვრება, ცხოვრების ინფორმაცია და ეს წავიკითხე და გავასაჯაროე თქვენს წინაშე. მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ და ლაიქეთ ვიდეო, ქვემოთ მოიწონეთ. ეს არის მადლიერება, მადლიერების გამოხატულება ჩემს მიმართ, ტაროს მიმართ და ტაროს არხის მიმართ, რაც აუცილებელია, როგორც ჩემს სამოტივაციოდ, როგორც ტარომ რო კარგად იმუშაოს და ტაროს არხის წარმატებისთვის, რა თქმა უნდა, თქვენი მადლიერება, თითოეული ლაიქი, ეს ძალიან ძვირფასია ჩვენთვის, რომ ასევე ენთუზიაზმით და მოტივაციით განაგზოთ თქვენს წინაშე მუშაობა, ასე ვთქვათ. ასე რომ შემოკარგებო, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმეჯიჯოთ. ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია 599577343. დამირეკეთ, დამიმეჯიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, როდის როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ესა თუ ის პიროვნება დატოვოთ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. ესა თუ ის სამსახური შეიცვალოთ თუ გადახვიდეთ სხვაგან, ევროპაში გაემგზავროთ თუ როგორ მოიქცეთ, რას მოგიტანთ ევროპაში წასვლა, სწავლა და მუშაობა თუ აი რა შეკითხვებიც გექნებათ, ყველაფერზე მიიღებთ პასუხებს. დამირეკეთ, დამიმეჯიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343.
ასე რომ დროებით დაგემშვიდობებით და ბედნიერი დღეები და ბედნიერი კვირა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.